სამშვიდობო გადაძახილი აფხაზ ხალხს, განათლებისა და განვითარების ცენტრი აკადემუსი, რომელიც ზუგდიდში ფუნქციონირებს, ამ სახელწოდების პროექტს ახორციელებს. დღეს პროექტის მონაწილეებმა ფოთში ფორუმ თეატრი წარმოადგინეს. მასში 16 მოზარდე იყო ჩართული. მათ პროექტი ფოთის საჯარო სკოლის მოსწავლეებს გააცნეს. დღეს წარმოდგენა ჩატარდა ფოთის თეატრში. გაჟღერდა სამშვიდობო მესიჯები აფხაზი ხალხის მიმართ, რომ მხოლოდ და მხოლოდ სამშვიდობო და მშვიდობიანი გზით მოხდება აფხაზეთის დაბრუნება. აფხაზეთში ჩვენი დაბრუნება ღირსეულად და მშვიდობიანი გზით. ჩვენი ფორუმთე წარმოდგენის მიზანი არის ქართულ-აფხაზური კონფლიქტის მშვიდობიანად მოგვარების გზების ძიება. გავაღვიძოთ ადამიანებში, ქართველებში ის ნდობა და ის სიყვარული და ის ურთიერთობის აღდგენა დავიწყოთ, რომელიც წლების განმავლობაში იყო აფხაზებთან და ქონდა. პროექტს ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა აფინანსებს. მისი პრეზენტაცია სამეგრელოს რეგიონის სხვადასხვა ქალაქში შედგა.